Ρუსთვის ენერგომატარებლების ტრანზიტი უმნიშვნელოვანესი გეოპოლიტიკური ფუნქციაა და იმისთვის, რათა ამ საკითხებზე იყოს ხელისუფლების ერთიანი კონსოლიდირებული პოზიცია, რომელიც გაითვალისწინებს ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს, ასევე ჩვენი დასავლელი და აღმოსავლელი პარტნიორების ინტერესებს, მიზანშეწონილად იქნა ამ საკითხის შეთავაზებულ ფორმატში განხილვა. მე არ ვიცი, ვის გულისხმობს უპასუხისმგებლო პოლიტიკოსებში პრემიერ-მინისტრი. ფაქტია, რომ არც თუ კოორდინირებული, ხანდახან ურთიერთ გამომრიცხავი განცხადებები გაკეთდა აღმასრულებელი ხელისუფლების სხვადასხვა წარმომადგენლის მიერ, რამაც გამოიწვია კითხვები, მათ შორის ექსპერტებშიც კითხვები, პოლიტიკურ წრეებშიც, საზოგადოებებშიც, და ამ კითხვებს უნდა გაეცეს პასუხი.